Ორიჯერ დაშვიდი შემდეგ პატრიოტებიდან დაბრუნდი. დიდი მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა ჩემთან თავისუფლებაში. მე ხუთი თვე ძალიან ციხეში ვიყავი. ყველა ლიბიელი უზარქით სამციხეს გვანტანამოს. ის სიმკაცრით და გარეთ არ გიშვებენ და ის ორი ქართველი მე მგონი შედარებით კაიც მე ვიყავი ძელწადი მაგ ციხეში და შედარებით კარგი ციხე კარგი არ იქნება, მაგრამ გავათავისუფლეთ ჩვენი ქართველი მეზღვაურის ოსთან კაკაბაძე, რომელიც 2015 წლის აგვისტოში დააპატიმრეს, სასამართლომ გამომართლებელი განაჩენი გამოიტანა და დღეს სწორედ ოსთანი დაგუბრუნდა საქართველოში. ხვალ დღის პირველ ნახევარში გეგმავთ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში სამუშაოს შეხვედრა, სადაც დეტალურად გავიგებთ უკვე იქ მიმდინარე პროცესებს და მდგომარეობას, რაც იქ იყო. პროცესი იყო საკმაოდ რთული, ამას უძღოდა ძალიან დიდი მუშაობა. რა თქმა უნდა, ლიბიაში ჩვენ გვრჩება ორი ჩვენი მოქალაქე, რომლებსაც მუშაობა გრძელდება, მათი საქმე უკვე არსებითად განიხილება მაისის მეორე ნახევარში და გამოყენებული გვაქვს ყველა სამართლებრივი და დიპლომატიური ბერკეტი, რომ ჩვენი მეზღვაურები დროულად დაბრუნდნენ სამშობლოში. სასამართლო პროცესი ზოგადად არის დინამიური პროცესი, ეს დამოკიდებული იქნება მტკიცებულებების შეფასებაზე, ხარეთა პოზიციებზე, მოსამართლის პოზიციაზე და ასე შემდეგ. ძალიან რთული იქნება ამის პროგნოზი, თუმცა დიდი ალბათობით ეს არ იქნება უკანასკნელი პროცესი, ვინაიდან როგორც ისიც საქმის არსებითი განხილვას თან ახლავს გაგრძობითი ხასიათი აქვს და შესაძლოა ეს გაგრძელდეს.